მოგესალმებით მეგობრებო, თუმცა ამ ვიდეოში იხილავთ Roblox-ის მომდევნო ვიდეოს, მეგობრებო. დღეს ვთამაშობთ Squid Games და როგორც იქნა. Game არაფერს არ გვითამაშია, ამიტომაც დღეს ვთამაშობთ. ახლა მივიდეთ და გაალაკეთ ვიდეო და გამოწერეთ არხი. იმედი მაქვს, რომ ეს დღეს ხო დავხუროთ Squid Game-ი, გავგიჟდები ახლა. ძალიან მაგარია Squid Game-ის დახურვა და ვნახოთ. ნუ ბევრჯერ დამიხურია, მეგობრებო, იცი ნათამაშები ვარ და ნუ ვიცი ყველაფერი, მაგრამ არა უშავს, ხა კიდე ერთხელ ვცადოთ ჩვენი პეტი, ახლა ყოველთვის არ გავდიოდი. ვალზე და ვაფშე არ მომიგია რა, ბევრჯერ. ახლა დაიწყება მალე. დაველოდოთ. აბა, რა ხდება აქეთ? არაფერი. 21 წამში 20, 19, 18, 17, 16, 15, 14, უაჭვალე 19. დაიწყება რა კაროჩე მალე. 10, 9. დაიწყება შეუბეროთ Squid Game-ი. ნახოთ აბა. როგორ ვითამაშოთ დღეს Squid Games. ისე მაგრამ ამ დღეს ამ კიდე ერთხელ ჩაგდება მქონდა ბოდიშით რა. ამ დღეს კიდე საღამოს უნდა დაიდოს კიდე ერთი ეპიზოდი და დაელოდეთ. ნუ სახას არ ეხლა რა უნდა დაიდოს მაგას არ ვიტყვით. მაგ მერე დაინახოთ უკვე. ნუ ლეგენდარული თამაში იდება, ერთი იცოდეთ. აბა, წავიდეთ, ეგ არა. დავაი, გავედით აქეთ და დაველოდოთ ეხლა. აი ეგეთ მოვლენები გადაცვები ეხლა და კაროჩე ლაპარაკონ ეხლა 2 საათი. ლაპარაკო ხა. ეგ არა, დაგიბრუნდით მეგობრებო. ანუ ბარემ რო საილაპარაკეთ, მე უკვე გავაგზავნეთ რა ვიდეო, იმიტომ რომ სანამ ილაპარაკებენ ახლა ეგენი 2 საათი გავიდა ახლა. ძალიან ბევრი ხანი გავიდა და კარგი. ოპა. დროს გაგვიშვით, ეგ არის წავედით. და ესე გამოიწეთ ახლა დალექთ ვიდეო თუ არ მithქვამს, გაკეთეთ. აბა წავიდეთ. 50 გამომწერზე ავიდეთ და კარგი რაღაცები გელოდებათ. ჩვენი მიზანია ეხლა ნუ მე მინდა 100-ზე ავიდეთ. აი ბარე, მოდით 100 გავწუროთ რა, 100 გამომწერი. აი 100 გამომწერი ძალიან მაგარია დაწყებისთვის და ნახოთ რა ბა. როგორ ავიქაჭებით. ნახოთ 100 გამომწერი მინდა. ნუ 1000-იც მინდა, მაგრამ აი ჯერჯერობით მოდით ცოტათი დავიწყოთ 100 გამომწერი. ბაბა. აგვიღეთ. ეხლა ქნება თოჯინა და ზო, გამოვედით. ეგ არის წერს ეხლა რაღაცებს და დაიწყება ეხლავე. მოვნახოთ. დროზე. აი მეგობრებო ეს მეზიძღება ამ Squid Game-ში გაწავიდა. მიდი. ო. გავჩერდეთ. აი მეგობრებო, ერთი მიდი. უყურეთ, ხტები და არაფერს არ გიზავენ. დავაი. დავაი. გავჩერდე. უყურე, ამ ხტები და არაფერს არ მიშვებიან. ან არაფერს არ მიშვებიან რა, არაფერს ვერ არაფერს. ეგ არის გადავედით, აი ეგრე. გადავედით. გაუმარჯოს თოჯინ. ა პირველი ჩვენ გადავედით? კაია. ესე იგი, თოჯინის თავზე დავდგეთ და ახლა ხომ ჩამოხდეთ და ველოდოთ ახლა მოდის მორჩებიან სხვები. დაველოდოთ. ეგ არის მორჩათ მეგობრებო თამაში გადავახვე და დავასტოპე თამაში და კაროჩე მორჩა რა. აბა აი არის გადავედით. ეხლა არის ხო ესე 6 ფეხი რა 6 legs თუ რაღაცა როა. აი Squid Game-ში 6 ფეხი თუ რაღაცა როა. აი ეგ არის ეხლა. აბა დროზე გადით. დროზე გარი იწყება. ეგ დავაი გავედით. აბა, წავედი თავიდეთ დროზე და დავიწყოთ ის თამაში. ის თამაშიც მაგარია რა. რა გეტყვი თუ ძალიან მაგარია, მაგრამ მაგარია. ჩემი ფავორიტი თამაში არის, აი ამ თამაშის შემდეგ როა ის არის და იმედი მაქვს აქამდე მივახცევთ. ეს თოჯინა საერთოდ ძალიან მარტივია, მაგრამ აქ ვნახოთ თუ მივახცევთ. ეკრანი ამობრუნდა მეგობრებო. არაფერი ისეთი. აბა. აგვუშვით. ეგ არის, შო წავედით. წავედით და ჩვენ დავდგეთ მოდი აქეთ. დავალოთ ახლა, იმედი მაქვს ჩვენ მოხვდებით აქ და სხვები არა. ვიყვება ახლა მეგობრებო და დავიწყება რა. ბა ეგ არის, წავედით. დავაი. წავიდეთ ეგ არის. აუ ეხლა თავარი აქ მეგობრებო არ მოკვდეთ, აი აქ ადამიანები იჭერდებიან ხოლმე და მე ვაგებთ ხოლმე. ვახ, ვიდრე ამობრუნდა ბიჭო ეკრანი რატო იმშავს? ბიჭო. და მიდი გააკეთე. მიდი. აკეთე რა, ხო, არ დაგტოვო რა, მიდი. არ დაგტოვო, მიდი. ხო, არ დაგტოვო ეგ არის. კიდევ კაი არ დაგტოვო და ჩემი ჯერიც ეხლა მოვა ამის შემდეგ, ხო, ამის შემდეგ ჩემი ჯერია უკვე. გააკეთე ეგ არის. ეგ არის, გავიარე, ჩათვალე გავიარე. მოდი, ეს ძალიან მარტივია. ძალიან მარტივია. ეხლა ძმაო შენს გაიარე და ჩვენია ეს ხელიც. მიდი ძმაო. დრო რამდენი გვაქვს? 51 წუთი გვაქვს. წამია წუთი. დროზე, აუ ბიჭო არ გაიჭერა, ხო, დროზე ახტეთ ერთ წამო გაიგოს რომ უნდა გააკეთოს. დროზე ვაიმე. ბიჭო 37 წამი. ვაიმე დროზე. ბიჭო არ აკეთებს ბიჭო. გააკეთე რა. გთხოვ 25 წამი. გააკეთე რა, გთხოვ. გააკეთე რა. გააკეთე. Hello neighbor 31 გააკეთე დროზე. აუ გონი არ აკეთებს. თხოვ, მიდი რა, ერთი ხა დავრჩა და გავიარეთ. რამდენი წამი ერწა? ერთი და მოკვდით. კაი რა. აუ მეგობრებო, კაროჩე, მოვჩით რა ამით ამ თამაშს. ნახვამდის, ნუ რა ვქნათ სამწუხაროდ, ვიწევს რომ დავასრულოთ ეს ეპიზოდი, იმიტომ რომ სხვა რა უნდა ვქნათ. მოვკლა იმან და ბიჭო, ეს ჩაიკეცე. ნახვამდის მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე და ვნახოთ Squid Game-ი თუ დაიდება კიდე და ხვალ კიდე დაიდება ახალი დღეს, საღამოს დაიდება ახალი სერია. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.